მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით, ვნახოთ რას გვიკარნახებს დღეს ჩვენი ჭიქა. როგორი მესიჯი იქნება დღეს თქვენთვის? თქვენი მთავარი ფიგურა ამოდის ამ ჭიქაში, ადამიანის, რომელიც მოისმენს ამ პროგნოზს. ჩაფიქრებული საქმე ამოდის ძვირფასებო, ჩაფიქრებული საქმე, გადაულახავი წინაღობების არსებობა ნუ შეგაშინებთ ამ საქმეში. არაფერი ისეთი არ ხდება, არაფერი ისეთის გაკეთება არ მოგიწევთ, რაც თქვენს ძალებს აღემატება. ყველა რესურსი აბსოლუტურად თქვენს ხელთაა, აბსოლუტურად ყველა ამ საქმისთვის, რომ ეს საქმე გამოვიდეს. ერთი კვირა, ერთი თვე მაქსიმუმ ჩანაფიქრთან დაკავშირებით გაქვთ ასრულება. ახალი ამბები მოდის. ჩიხიდან გამოსვლის ეტაპია. ამბავი, რომელიც იყო ჩიხში. ამ ამბავს მოაქვს ძალიან დადებითი ცვლილებები. დადებითი ცვლილებები. ამ გაზაფხულს, როგორც ჩანს, ძალიან დიდი იმედით უყურებთ. მშვიდი, სავსე ბედნიერებით პერიოდი გელით ბევრს ამ პროგნოზიდან. ვერ ვიტყვი, რომ ყველაფრით კმაყოფილი იქნებით, მაგრამ ძალიან დადებითი ცვლილებები ამოსალოდნელი მიჩვენებს ჭიქა, რომ გზები იკვეთება ისე, თითქოს აი გამოსავალს ნახავთ ყველაფერში. მით უმეტეს პირადში და ფინანსებში. მოლოდინები აქ ხშირად არ მართლდება თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ აი ამ გაზაფხულს სულ სხვა სიტუაცია მოაქვს. ამაღლებულ განწყობაზე იქნებით, ვიდრე ოდესმე. შანსი გამოჩნდება საქმეები მოაგვაროთ, სანუკვარი სურვილის ასრულება ჩანს. შფოთვის მიზეზები ქრება, შფოთავთ, მაგრამ ამის მიზეზები ქრება. თუ მარტო ხართ გოგოებო, ვინც მარტო ხართ ბიჭებოც, სიყვარულს იპოვით ამ გაზაფხულს. შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც უკვე იცნობთ დიდი ხანია. შეიძლება ადამიანი მოbrunდება წარსულიდან მაგალითად. გჯეროდეთ მომავლის წარმატებები. ძალიან კარგი ჭიქაა.